გამარჯობა. მარიამი. 6. თევდორაშვილი. ჩემი ოჯახი. დედა, მამა და ჩემი ორი ძმა. ზოგჯერ კი ზოგჯერ. ისე მეცეგრევე ცევი, როგორ ცეგრევე ცევი. აი, ისა ეს. როგორ ასეთ ფერკურ დღეს პირველად ხედა? კი. ვარდის ფერი, ცის ფერი, ლურჯი, ახსნის ფერი და მწვანე და ყვითელი. ხატვარ. ნატალი გავარდა. ანუ კი გავარდა. ლიზი სალო გამარჯობა. Argat. Thank you.